ქალაქ ოზურგეთის მეოთხე საჯარო სკოლაში დირექტორის ინიციატივით წარმატებულ მოსწავლეთა წარდგენის ღონისძიება გაიმართა. შეარჩიეს 11 მოსწავლე, როგორც წავლით, ასევე სხვადასხვა ნიჭით გამორჩეული. ღონისძიებას მათი მასწავლებლები და მშობლები ესწრებოდნენ. პროექტი, რომელიც მოსწავლეების აკადემიური სწავლების ამაღლებასა და მოტივაციის გაზრდას ითვალისწინებს, პანდემიის გამო შეჩერებული იყო. დირექტორის თქმით, ის ისევ გაგრძელდება, რაც მეტი მოსწავლის წახალისებასა და სტიმულის მიცემას შეუწყობს ხელს. თავად მოსწავლეები კმაყოფილები არიან და სურთ, რომ სკოლას ბევრი წარმატებული ბავშვი გამოავლინოს. ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ ჩემთვის პირველი იყო ესეთი ტიპის დაჯილდოება და უდიდესი გამოცდილება მივიღე, ასევე უამრავ პროექტებში ვიღებ მონაწილეობას, რასაც ყველანაირად ვცდილობ, რომ ჩემი სკოლა და საყვარელი ადამიანები ვასახელო. მბედნიერი ვარ, რადგან როდესაც ასეთ პატარა ასაკში გაღიარებენ თან მთელი ოჯახი, ეს ჩემი აზრით ძალიან დიდი მიღწევა და მადლობა დირექტორს, ყველა იმ ადამიანს, ვინც ეს პროექტი შექმნა და ალბათ ყველა სკოლაში კარგი იქნება, რომ ასე ბავშვები გამოარჩიონ და სხვასაც დიდი სტიმული მისცენ, რომ თვითონაც წავედეს წინ და უფრო უკეთესი იყოს ამ სკოლაში ყოფნა. დღეს ძალიან საინტერესო და ლამაზი დღე გვაქვს, არატრადიციულად აღვნიშნავთ ახალი სასწავლო წლის დაწყებას. საღამოთი 19 საათზე გვექნება საზეიმო კონცერტი, სადაც ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები გაჟღერდება, მაგრამ დღევანდელი დღის პროგრამა შეიძლება ითქვას ორი ნაწილისაგან შედგება. პირველი, ეს არის მოსწავლეთა აკადემიური წარმატების აღიარება. ამ პროექტს ჩვენი სკოლა წლების მანძილზე წარმატებით ახორციელებდა, მაგრამ პანდემიის გამო შეჩერებული იყო და აი დღეს კვლავ აღვადგინეთ ეს ტრადიცია და ეს ძალიან მნიშვნელოვანი მოსწავლეთა მოტივაციის ამაღლების მიზნით, რაც შეეხება საღამოს ღონისძიებად, გიწვევთ, მობრძანდით, გვეწვიეთ, ძალიან საინტერესო იქნება და ეს იქნება ძალიან ისეთი მაჟორული და საინტერესო სტარტი 2022-2023 სასწავლო წლის დაწყებისათვის. ფიქრობ, ეს პროექტი ძალიან მნიშვნელოვანი, ერთ-ერთი საუკეთესო პროექტია, რაც ჩვენ სკოლაში ხორციელდება და მინდა გითხრათ, რომ მსგავსი ტიპის პროექტები ძალიან უწყობს ხელს მოსწავლეთა მოტივაციის ამაღლებას, არამარტო მოსწავლეების, მშობლების ჩართულებას და ზოგადად ოჯახების აღიარებას. მინდა ძალიან ბევრი ღირსეული ოჯახი იყოს ამ პროექტში მონაწილე და ფიქრობ, ეს პროექტი გაგრძელდება და საზეიმო გახსნა ორი დღით ადრე წარმატებულად შედგა. მოსწავლეები სკოლას 15 სექტემბრიდან დაუბრუნდებიან.